ჩემი უფროსი ძმა ყველაზე მაგარი ვიცი ხო. მაგას ორჯერ უთამაშია საქართველოს ჩემპიონატში და ერთხელ ბუღუტი გურგენიძე დააკარგვინა ჩემპიონატი. მართლა? აი არ ვიცოდი. ხო, ჭადრაკს არ გაყვა უბრალოდ. სპეციალობას გაყვა. და მეორე ძმას იმას უნდა ეთამაშა პირველ დაფაზე. მაგრამ უარი თქვა წასვლაზე, იმიტომ რომ სკოლა დაამთავრა და გამოცდები უმაღლესის ძალიან დრო არ რჩებოდა რა ამ ჩემპიონატის შემდეგ ფაქტიურად და ვერ გარისკა. თქვა რა ჯობიაო მე გავიმეორო კიდევ რაღაცეებიო, ვიდრე ჭადრაკზე წამოვიდე და გამოვიდა ისე რომ მე წავყევი ამ ბიჭებს მატარებლით. შემცვლელად. სათამაშო და ჩემი ძმა დარჩა სამი სადინად. და იქ საინტერესო მოხდა გზაში. აი ვისაც რო უნდა ეთამაშა პირველ დაფაზე გადაწყვიტა შეემოწმებინა. ვიცი თუ არა ჭადრაკის თამაში. ვითამაშეთ პირველი პარტია და მოუგე. ვაუ მე არ მეგონა უთმას თამაშობდიო, მეორე პარტია ვითამაშო და მეორე პარტია ხო. ასე ხო მაგ გადაგიყვანეს პირველ დაფაზე. არა.